ლიგა რო დავაარსოთ რამე. 20 გუნდიანი ლიგა. ქართული რა. იქნება რამე პრო კლაბსის თემაში არა? რაღაც არაფერი არ არის დავიჯერო? რაღაც ლიგა რო დავაარსოთ და ვითამაშოთ ხოლმე ეგ ლიგა გადაობა არ იქნება? ოქტოპუსი და ხის სახლი შეჩემა საშინელი სახელია გუნდისთვის თო რა უბედურება ხის სახლი. არ ხსქვია აი ხის სახლი გავიგე და გუნდს ერქვას ოქტოპუსი რა. ოქტოპუს FC. აი ნახე, აი ხა აი მე დიქტატორიო იმას იტყვი. არა ხის სახლი რა არის? ბიჭო ხის სახლზე მიდის სტრიმი და გუნდის სახელიც არის ეგ. რა? მიხვდება ხალხი ოქტოპუსი რო დაარქვა, ხალხი მიხვდება რას გულისხმობ. ხის სახლი შეჩემა რანაირი სახელია? აი მეტლიკინებიან ესე მეგობრებო რა, შემო Wood House. ვიღაცას ის არ Wood House-ი შეჩემ. Wood House, Wood House მაინც დაარქვი. ხის სახლი მშვენიერი. Wood House. რა Wood House-ი? ხის სახლი, Wood House. Wooden House. Wood House-ი ჯობია. პელემ გრენვილ Wood House. ჩემ ერთ-ერთ საყვარელი კომედიური მწერალი. Pink Floyd-ი და რაღაცები გვქვია ყველგან შეჩემე FC Pink Floyd-ი. კაია Pink Floyd-ი, ეხა გუნდის სახელა. კი, სახელია. ძალიან მაგარი. ფრანც ფერდინანდი და ის არა ქვია. ფრანც ფერდინანდი გუნდის სახელად არ მაქვს. ფრანც ფერდინანდი პირადი სახელი არის. ლამაზი სახელია ხის სახლიო აგერ. ხო, ძალიან განსაკუთრებით X-ით რო წერია. აი ქის X-ის ქსის საქსლი რო წერია, განსაკუთრებით მაგიტო. კაი, ხის იმენა ხ რო უწერი. გუნდი რო შეიკრიბება, მერე განვიხილოთ ეგ საკითხები. ხო, რებრენდინგი ჩავატაროთ რა, რაღაცა. სახელი შეუცვალო მანჩესტერ მანჩესტერ იუნაიტედსაც არ ვერქვა თავიდან მანჩესტერი. მაზავთ თქვენ, ზბორებზე არ დადიხართ, ფონდის ფული არ მოსატანი გაქვთ, არ დაგიდიათ და ხის სახლს გადავარქვათ სახელი, ეგრევე პირველი და სად იყავი ეს თამაშები? რატო არ იყავი? ტრავმა მქონდა. რა ტრავმა ქონდა? კოჭის. კლავიატურის ტრავმა ქონდა თუ ჯოისტიკის? კოჭის. სახელი და გვარები გინდა ტიპების რო იცოდე, რომ ვიღაც და მე ტრანსფერები შეჩემ, მერე ვიღაცა გააჯო იმაში რა ქვია უქი მირიონში გადაყვა. ერთი გუნდი მეორე წელი მოხვალ და გადა მეხვეწება ორი გუნდი და წავალ. ის უნდა გავაგდო. მე შენ გეტყვი შორს მიდიხარ, ისევ სახლში იჯდები დივანზე ტრაკი ეგება დადებული შეჩემ. მოწო უნდა გავაგდო, მოწო ეგრე. შენ გამო ტაქტიკას ვცვლი თქო უნდა უთხრა და გააჯვე ხა. ერთხელაც თუ მოვა და უკან ჩამოდიო რომ დამიძახებს ეგრევე ვაჯბევინებ. გადადი მეთქი სხვა გუნდში. არა, ჩვენი გუნდი ისეთი უნდა იყოს, მე თუ მკითხავ, არავინ არ უნდა წავიდეს. ხალხის დასანახად ძალიან გთხოვთ. რა გინდა? სალაპარაკოს ნუ მივცემთ რა, სალაპარაკოს ნუ მივცემთ. ერთი რო დავიძახე ყველამ ხო რომ მოვდივარ რომ შენთან ქვის სახლშიო და გუნდი არ ჩამოგეშალოს თავზე. შეუბედურო ვინ მოდის? გოუთი მოდის აქ. გოუთი მოდის კიდე ვინ მოდის? ჯაფარა მოდის აქ ერთ ჩემ. გოუთს ეს სტატისტიკა აქვს ამ გუნდში არ წამოვა ეხ შანსი არა. როგორ არ გადაასწრო გოლებში ვიღაცა. მე გოლებში ვერ იმის. გოუთი მოდის, ჯაფარა მოდის. აჰა, სამი კაცი. და ოვაძია მოდის? ოვაძია წამოვა. ანუ ოთხნი ხართ უკვე. თქვენ თუ არ მავანები და ვიღაცები დაიტოვე ეხლა რა. რაში ქვის სახლს ვაკეთებ? ჩემი აუ რა ამოგ ეგრე გინდოდა ხო? ისე ამოგტყნავ პრომო თამაშებს დავიმატებ შენ ჩინაზე და გამოგისმევ ტრაკში ეგრე. რა ნახეთ ალბათ მე ურთიერთობაზე ავაწყე გუნდი რომ ჩემიანები ყოფილიყვნენ. ურთიერთობაზე აწყე? გუნდი ვაჯბეინებ გუნდი. გუნდში გახეთქილება შემომიტანე ბიჭო რა ურთიერთობაზე ააწყე? ბიჭო, ეხლა უთხარი ხალხს რომ არასწორად გააკეთა კაცი. გააკეთა ფიგურა, რომელიც არის ვინგერი თუ რაღაცა და ვერ თამაშობს შუაში. ამიტომ მე დამწია უკან, რომ თვითონ აიწიოს წინ და ცოტა უკეთესი ფიტი ქონდეს და მე რო უკან უარესი ფიტი მაქვს, ეგ არ აინტერესებს, იმიტომ რომ მე მაგრად ვთამაშობ ფეხბურთს. აი შენი მაგას თამაში ფეხბურთს. ქნაო. ცემზე ხო დგახარ ისეც და ასეც. ცემზე არ მაქვს კარგი ფიტი. ეხლა ხო ცემზე დგახარ. უფრო წინ ვდგავარ, ვიდრე ეხლა ხო ცემზე დგახარ. უფრო წინ ვდგავარ. ცემ, ეხლა როგორი ფიტი გაქვს? ცუდი ფიტი გაქვს? გუდ ფიტი მაქვს. და ისე? ბედი? არ მახსოვს ეხლა ეგ. ბიჭო, ცემი ხარ. ცემი ხარ, ასედაც და ისედაც. და მე მინდოდა კამზე თამაში, იმიტომ გავაკეთე ეგეთ ჭკუაში ატყუებს ეხლა, ნახეთ ხალხო რაში ატყუებს ეხლა გეტყვით ანუ. კალა ეუბნება კნოს რომ მნიშვნელობა არა აქვო რა, წინ გედგება გამთამაშებელი თუ არ გედგება წინ გამთამაშებელი, მაგას მნიშვნელობა შენ ხო მაინც CM ხარო და საქმე იმაშია რომ ერთ ტაქტიკაში ორი CM დგას და სამაგეროდ ჯაფარა უფრო წინ არის. საყრდენი. ჯაფარაც უფრო წინ არის. და მეორე ტაქტიკაში ორი CM-ია და ერთი გამთამაშებელი, რომელიც არის კალა. მე ხო მოგიყვანე კაი არგუმენტი მაგაზე მერე შენ ბევრი იცინე მახსოვს. რა არგუმენტი? ხო, მესის მე ვთქვი რომ სერხი რობერტო მივიდეს და უთხრას რომ არა შენ უკან ჩამოიწე CM-ზე რომ მეც მანდ უნდა ვითამაშო შეჩემა ანუ ეგ ნორმალურია ხა. ანუ დიქტატორობის გარდა რამხელა ეგოა. რა ეგო შეჩემა ანუ მესი გონია თავი რა რამხელა ეგოა. ვალორანტში ოდესმა მithქვავს გამოაჯ მე უნდა შევიდე პირველი მე უნდა გავრაშოთ ხო? ხო შედიოდი მომენით რაღაცებს ხო აკეთებდი დააბნელებდი გაჩნდებოდი სადღაც. ეგეც არის რომ. სხვადასხვა ქერაქტერები, სხვადასხვა რაღაცას აკეთებენ ვალორანტში, რომ იქ ხო არ გიშლიდ. ადამიანზე არაა ვინ გარ. აი მართლა წინ მომიტყდა რომ კი აი სერხი რობერტოს დონის არის ახლა ყველანაირად. აი ამის კაციც თვითონ თავის სკილებიც არის მესისა და სერხი რობერტოს შორის ამხელა სხვაობაც არის. აი ეგ. და ეს მეუბნება რომ უკვე ჩამოიციეო, გაიგე, კამზე არ დადგეო. ქვის სახლი კეთდება ჩათ. всё. დაწერეთ ვინ გინდათ. ფანტაზიაც არა აქვს, ქვის სახლს აკეთებს, ანუ აი. ეგ შენ რომ დაგძიეროთ იმიტომ რომ. ო, შენ ხარ ნუფნუფი თუ ის. ხო, ნუ დარწმუნებული არ იყო და დარწმუნებული არ იყო რომ წამოვა ყველა ვინც გითხრა რომ წამოვალ. მოიცა, ნაფ-ნაფი, ნუფ-ნუფი, ნიფ-ნიფ, ნიფ-ნიფს გონდა ქვის სახლი, ხო? ხო? მაგ თანმიმდევრობით არ იყო ნაფ-ნაფი, ნუფ-ნუფი, ნიფ-ნიფ. შენ თივის მოგიწევს საბოლოო ჯამში თივის სახლში ყოფნა. ვა. არასწორად გააკეთა. ვინგერზე აქვს perfect fit და მე დამსჯდა. ბიჭო, კამზე მინდოდა, კამზე. კამზე მინდოდა თამაში. შენ რა გინდა? კამზე perfect fit გაქვს? ჰა? ოკეი ფიტი. ხო, გამარჯობა. ხო, მინდა რომ კამზე გააჯვი. ანუ გააჯვი. მე მინდა რომ კამზე ვითამაშო. всё, მორჩა. რა გინდა? კამზე. გააკეთე კამის კაცი და ხო და კამზე მინდა თამაში, всё, მორჩა. კამზე დაждდები. რა უნდა? კამზე ერთი აი შემიძლია შევიდე გავაგდო შედან. ანუ დაჟე მეკავება ხოლმე ხელო შედიხარ ამის კაცზე. იქ წერს რომ kick out ან ეგრევე წერია და აი ესე მიყურებს რომ გავაგდო ამას გავაჯმევინებ. მეტლიკინია. მერე ინტერნეტზეც გამოგიყავ. ნორიოში რო წავა და ეს გამომირთე მე, ეს გამომიძრე. ე. სახლიდან გადაიფორმა ჩემი სახლიც ეგრევე შეცდომა, ვინ მისცა ამდენი უფლება ამას ერთი. წადი რა ბათელფილდში მე შენ პარაშუტით დამჯდამ რა შენ თავს ელოდეს მე რომ ჩამიშვი თუ დამოვხოცო ვიღაცებით ხო? ე. ვინ არის ეს? ამხელა რაღა პლეიმეიკერს გუნდის ლეგენდა ამდენი თამაში მოგვ 34 საგოლე პასი მაგ მეტლიკინებიან ბიჭო სერხი რობერტოები და ისინი რა ქვია. ლუკას ლეივები. ისინი ბიჭო ეს აი ხო თავ ეს კოალიცია თავიდან თვალში არ მომივიდა რა. ჯაფარაძეს არაფერი არ დამიშავებია შენ შენი ჭირი მე შენ გინაცვლი და კნო მოვდივარ აბა რა. იმენა ჩამარტყა ზურგში პირველი და ვოვაძია რა პასებით ვამარაგებ ხოლმე რაღაცა რამდენი გოლი გავატანე. პატარაა ჯერ ის არის რა ქვია. 15 წლის ბავშვი ბიჭო ჯერ თამაშის უფლება არა აქვს მაგას. მამისთან გიასთან დაალაგე? ო მე დაალაგებული მაქვს. ვა. ცუდი სიტუაციაა. მეგობრებო, აი ესეთ სიტუაციაზე გუნდს მირევს მოწო. მე არაფერს არ მირევ რა გინდა. მე თავიდანვე გემ. არა, მეც ისი რა, კნო, მეც ეხა შევხედავ რა, იმიტომ რომ როგორც გავიგე, ჭორები მოვიდა ჩემამდე, რომ შენ პოზიციაზე ვიღაცებმა თვალი დაადგასო შენ პოზიციაზე, რომელიც თან ჩემი არცაა. მე ჩემ პოზიციაზე არ ვთამაშობ თან შენ ჩემ. თავდასხმელი ვარ. თავდასხმელი ვარ. გუნდისას დაუთმე. გუნდის ხარჯზე მე თავს ვიწირავ, ფლანგზე დავრბივარ შენ ჩემმა და ეხა თურმე თამაზასაც მოუნდა ჩემთან ფლანგზე თამაში და. მეგობრებო, სილქში იყო ის გამახსენდა რა. სილქში იყო ერთი კომპიუტერი, რომელიც არავისი არ იყო და ორი კომენტატორი, ხა არ დავასახელებ სახელებს და გვარებს. ხამე ერთი იჯდა ხოლმე და დღე იჯდა ხოლმე მეორე იმ კომპიუტერზე და ისე თუ დაემთხვეოდა სამსახურში, რომ ორივე ერთად იყო. და ერთი თუ იჯდა, მეორე მიდიოდა და გადაწმინდავდა ხოლმე ესე, უჯრას გამოაღებდა, ჩადებდა რაღაცას და ანუ მაქსიმალურად მოშვებოდა რომ მინიშნება ჭუჭუების დატოლება მიდიოდა რომ ჩემია, არა ჩემია. ის მერე ერთ რო შევიდო და დასაყვანად აქ რაღაც ნივთებს დატოვებდა ამ კომპიუტერთან რა გინდაზე რომ სხვა არ დამჯდარიყო რომ ამ თუ დაჯდებოდა ცოდნოდა რომ ამისი კომპიუტერია. ანუ არავისი არ იყო ის კომპიუტერი. წატო და გუნდიშა არიან ეგრე იმენა წინა ფორვარდის პოზიციაზე. გუნდიშასაც რაღაც ვინგერი მყავს გაკეთებული, მაგრამ იქ უფრო კაი ფიტი მაქვო. ანუ ფიტს გადააყოლეთ გუნდი. მე არაფერი, ერთ ფიტზე, ერთ ფიტზე ვთამაშობ. ფლანგზე დავბივარ, ფლანგზე ვთამაშობ შენ ჩემ. გააკეთე კაცი, კითხვა შენ არ იცი. არა, კამი, კამი, კამი. ჯერ ფიგურს რო აკეთებ, მან წაგებული აქვს უკვე ტატო, ხო? არა, ხო, ფიგუ არ უნდა, არ უნდა გიყენო. ბიჭო, ნახე, inspired by-ო და არა. მე დამშნო მით უმეტეს. Inspired by ფიგუ არ უნდა იყო. არ იყო კაკა თორე, კაკას კაკა მინდოდა. გამთამაშებელი არავინ არ იყო სხვა, შენ. ბიჭო, ინიესტა იყო, მაგრამ ის იყო. ინიესტა რაღაცა რატო რამეს ვერ მიყავს მე და შენ რა გაკეთებ? ბიჭო, არა, შენ. ნე, როგორ კარგად ვარ. შევა ამოვიდა წინ ეხა. ანუ ისედაც დათმობილი მაქვს მეთქი ჩემი თავდასხმელობა მარჯვენა ფლანგზე დავრბივარ შენ ჩემო რომ შენი თამაშ თავდასხმელად და მე გუნდისთვის არ მაქვს, მე შემიძლია გაგიცვალო. ეხა ნახე ნუ ატარაკებ რა შეგიძლია გამიცვალო არა ესე ჯერ ერთი არა მამეთ ბოლო პერიოდში რასაც დავაკვირდი შენი თავდასხმელი ფიზიკურად ძალიან ძლიერია. ერთი ორი ჯერ ყლეპასი გაიკეთე და ტანი ჩადგა და მეტოქე მაინც არ მიუშვა ბურთთან. ჩემი მაგას ვერ აკეთებს შე ჩემო ჩემი მე უკვე მე ხარ ფიგუს პოზიციაზე. ბიჭო მე იმდენი ხანი მათამაშეთ ამ ფლანგზე რომ ფეხბურთელს რო ვაძლიერებ უკვე ვინგერობას ვფიქრობ შე ჩემო და ვინგერის პოზიციებს უძლიერებ უკვე. მორჩა. მოიძე თამაზა რატო ამოვიდა? ხო და ეხა თამაზა დაადგა თვალი ჩემ პოზიციაში. არ იყავით არც ერთი და არ დადეგები იყო და მოვსინჯეთ მაგ პოზიციაზე და ითამაშა ეხა ნაღდად ითამაშა. ხო. ხო? არა, ნახე. კაი, მე დაჯდები სკამზე რა შევხედავთ. არა, მე მგონია რომ ერთი თითო კაცი ნუ ყავდეს. იმაზე ფიქრობ პერსპექტივის პონტში რომ 50 წლის რო ვარ. მოსული მარცხენა მცველი ითამაშო, ორი თამაში და მერე არ მინახავს საერთოდ. კობახა. ხო, აა. ორი თამაში დაგვენახა. ხო, მაგრამ ზუსტად მავანი ხო გაგვეჩიტა ეხლა მარცხენა მცველის ხო, მავანისნაირ მარცხენა მცველი, ესე რო დავიძახო ეხლა იმაში რო ქუჩაში რო გავიდე იმას ეყოლება. რატო ტრიბუნებზე იყო მაგარი პასი და ლოგებს წერდა. აა. ოპ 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 ოპ, კვარა ნახსად არის, კვარაში ხედ. სააგო. კვარა ვინმეს კერავ იქ ტრიბუნაზე შეჩემა? შემოპარული. ვერ ხედავ. მე მგონი იმას წერს, თავის YouTube-ისთვის რაღაცას შეჩემა. აი ხა. სიუჟეტს იღებ ხო? აი კვარა გააგდე შეჩემა. ეგ არის. გაუგდე. იდი ზუსტ დროს გაგუგდე. არ იჩქარო, არ იჩქარო. ახლოში, ახლოში. მომენტი ძალიან გადმოწია? ასისტი გამიფუჭე. ლოგებს წერდა. რატო ისეთი მაგარი პასი გამიკეთა, მაკარტელა რო შევაგდე. მე კაი მომენტი იყო. ამოჭერით რა ეგ მომენტი რა, მაკარტელა რო გამაქვს. კარგია მე, ძმაო. შეჩემა მე. მოდი. ჩაუწოდე, ჩაუწოდე. გაწოდება. ტატო მაკრატელა შეჩემა. აბა რა! ასისტი მივითვალე. აი ეს რა იყო? ბრავო, ძმაო. აბა რა, ბიჭო, აბა რა. 41 რა ჩარბენა იყო. ბიჭო, რა მაკრატელა გაიტანა ჩემი კაცი. რამე არ იტკინებს. ტატო შენ გაიტანე? ვინ იყო? ეს პრაიმში რა იქნებოდა? აბა. ერთი 20 წლის წინ. არა, კვარა გენიალური იყო იმ. რაჩიკოც ხო თავისუფალი მცველი არის მარჯვენა. ის ჰაკიმი და ის ყავს მენდიში. უკან არ ჩამოდიან შეჩემა წინოდან. შეჩემა ორი ვარჯიში არ იყავით და ამოვიდა ეგრევე შეტევაში შეჩემა ეხლა. ეხლა ტატო არა უთხრას რომ შევა ეხლა უკან დაბრუნდიო უხერხული მე უნდა უთხრა და გააჯვი თქო ხო? თავისი დამაზა როგორ დაპატარა იცი. იმენა ჯოვინკო იყო შეჩემა, იმენა ჯოვინკო იყო. ბურთს ვერ იღებდა შეჩემა, თან ფორვარდ პოზიციაზე დადგა ბურთს აი და ეს მეკარე ბოტი დეგენერატი ურტყამდა წინ და აი შანსი არ იყო იმენა. Little Ricky იყო? იმენა. და მერე კრაისა გადავწიეთ და. კაროჩე, ღადაობა იყო რა. მაგარინიო. მაგარინი. ის აბსოლუტურად შეურაცხადი კაცი ყავს შეჩემა. მწვანედ მაქვს მელოტი შავკანიანი და მაგარინიო. მოწოწნე კი ქვია და კომენტატორი მაგარინიოს ეძახის შეჩემა. იმის გუნდში და ტიპას ვთქვა ცალკე გუნდი გავაკეთე და მიყვება ხალხი აი დებილები თუ მწვანეთიანი მელოტი პირველად ვნახე შეჩემა ეგეთი. აუ, ყველაზე კაი მომენტია მაგარინიო რო ისმის ხოლმე. მაგარინიო. აა. გუნდში რა ცუდი სიტუაცია გაქვს ხედავ? რატო? მაგას მიყვებიან. აჰ. ვახ. ნახავთ გასახდელის კართან ატოზულს ისევ რომ ვიღაცები დაბრუნებას რომ მთხოვთ. ლუკამ უკან უნდა ჩაიწიოს, ხო, ისევ? ანუ ვინ იყო აქ ხვდებით, ხო? ჩვენგან. კარგია, ჩემ მე რო არ ყოფილიყავი. Best player-ები ვინ ავაგებდით. ჩათ ვინ იყო best player-ი? Calm defending-ი. რა calm defending-ი სამი გოლი გაუშვით შეჩემა. მერე ვისი ბრალი იყო სამი გოლი რო გავუშვით? რომელი იყო ჩვენი? არა, მცველის ბრალი არ იყო ვაფშე. არც ერთი არ იყო ჩვენი ბრალი. არც ერთი. სამი გოლი გამიგანეს. არც ერთი არ იყო ჩვენი ბრალი. ერთი იყო ჩემი ბრალი. ნუ აღნიშ ნუ ზეიმობ მაინც შეჩემა. ხო, ანუ ვინა ნახე რა მაგრები ვარ და რაღაც თამაში არ იყო ეხა. ეგრე იზეიმე გოლს რო არ გავუშვებთ. Clean sheet-ზე. 3-2 წავაგეთ შეჩემა და რა მაგრა ვითამაშეთ მცველი ამბობ. ბედნიერი იყო. ნახე. დარედე კალა. გუშინ შენ არ ლაპარაკავდი, რომ ყველა შეიძლება ცუდად ითამაშო, მაგრამ ვიღაცა კარგად ითამაშოს კონკრეტულად ფეხბურთელებმა. ხო. მე შენ არ ითამაშია კარგად. ნახე, იმან რა ქვია ამას? FC-მ ხო? FC-მ თქვა რომ მე ვითამაშე კარგად. ხო, ერთი მაშინაც გვაქვს შენ ითამაშე, სამჯერ ბურთი დაკარგე და გოლი რო გაგვიტანეს ორი შენ გამო. ო ეს იმენა ჰეითერი მყავს გააგდე რა ბოზიშვილი. ბიჭო, ჰეითერი არ ყავარ. გაგდე რა კალა რა. ბიჭო, მოი ერთი წამი რა, გასახდე, ერთი წამი გასახდელში შევ, ნახე შემოდიხარ. ზივართ, ცხედვართ ხო ამდენი ხალხი და აუ ნახე რა მაგრა ვითა წაგებული თამაშის მერე მოდიხარ და აჰა ჩატ! ანუ შენ თუ გინდა ეხლა ძმაო შენ Instagram ფოლოვერები დაპოსტე რაც გინდა ძმაო შენ Instagram-ზე და აქ ძმაო გასახდელს ნუ რევ რა. ე. გამოვიდე ვინ ითამაშა მაგრამ ბიჭებს ცხვირპირი ჩამოგტირის მაგის დედა ვატირეთ. წალაგე ტირი ვარ შეჩემა ნახე რა მაგა. აუ ვინ არის ყველაზე მაგრა ეს და ვახვა ფოტოებს იღებენ შეჩემა კაი რა. აი მე ნუ გაბნევ. აუ იმენა კნო დაიწყეს დაჯმა. კნომ ბოდიშები იხადა შეჩემა რომ კაროჩეო ბოდიშიო და შენ კიდე არ შეიძლება ესე რა. არ გინდა მანდ მატაობა ეხლა. ნუ მეტლიკინებ ბიჭო. ბიჭო, შენ რო ვიღაც შენ შენს გაძლევს ყველა რატო გეტლიკინება შეჩემა და შენ ე არ ჯერ ეგ ერთი ის იყო რა არ მატაობდი უცებ გავაკეთე პასი. ნო ეგ არის. დავაი, დავაი, აბა გაშალე, აბა გაშალე. კაი ხარ. კაია. აბა რა. მაინც დაარტყა. მაინც დაარტყა ბიჭო, აი რა ეგოისტი, ეგოისტი. უნდა გაუშვა გუნდიდან ესეთი ეგრევე ბიჭო რა. ეგ მართლა გასაშვებია, ეგ მართლა გასაშვებია. გამეორე, არ გამორთო, გამეორე. არ გამორთო. როგორ გამეკეთებინაო, ნახე, როგორ გამეკეთებინაო, ჭეჭემა. ბიჭო, ანუ ტატო რო გაგემას და პროსტა ეგრევე აი ქვის სახლს გაკეთებდი ეგრევე გამომწერების გუნდში გადადიოდი. მარტო აკეთებდი შეჩემა და თავის სტატისტიკაზე რო ფიქრობს მარტო გოლის გარეშე არ დატოვოს. სტატისტიკაზე შენ ამბობ რომ სამი თამაშია გოლი არ გამიტანია დაცვაში დავარბი გიჟივით. ვაზღვევ აჩიკოს შეჩემა ფორვარდად რო ადის ზემოთ. ვახ. და ისეც მარჯვენა ფორვარდად თამაშობ, ეს ცენტ ფორვარდი კაცი შეჩემა. აი ხო შეგერგოს. შეგერგოს. მცირე ამ გუნდს. ეს ცენტ ფორვარდი კაცი ეხა ის არა ქვია, ვინ დაასკვნა რომ ცენტ ფორვარდი ხარ? ცენტ ფორვარდი ვარ შეჩემა, სამით მეტი მონაცემი მაქვს იქით, 83 მაქვს 84. ცენტ ფორვარდზე. არა, დიქტატორს რო პასი არ გაუკეთეთ ამ ბიჭო, ანუ ტეხავს. ბიჭო, აფსაიდი შემეშინდა..